პირველში მადლობა რომ ხართ ჩვენს ეთერში. სტუმრად ჩვენ გვახსოვს თქვენი წინა ჩართვა, სხვა საკითხი იყო, თუმცა მაშინაც აღინიშნა რომ გამოხმაურებები ქვეყანაში მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით გაგრძელდებოდა და ახლა ნახეთ წერილი კონგრესმენისგან და სხვა უამრავი გამოხმაურება, მათ შორის აირაის და NDI-ის კრიტიკასთან დაკავშირებით. მოდი ამ გამოხმაურებების კონტექსტი რომ მიმოვიხილოთ ჯერ, რატო არის მნიშვნელოვანი, რას ფიქრობს მაგალითად კონგრესმენი კინზინგერი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. წინა ჩართვა გაიხსენეთ და თუ გახსოვთ, მე მგონი გახსოვთ, მაგრამ მაინც შეგახსენებ, წინა ჩართვაზე მე გითხარით, რომ აუცილებლად გამოხმაურებები, კრიტიკული გამოხმაურებები გაგრძელდებოდა. ეს ასეც მოხდა, ანუ არ დატოვა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა პასუხის გარეშე ის რაღაც ნიაღვარი ძალიან ნეგატიური გზავნილების, ძალიან ესეთი ძალიან აბსოლუტურად უსაფუძვლო კრიტიკას ვერ დავარქმევდი, ალბათ შეურაცხყოფის, რომელიც ჩვენი მთავარი პარტნიორის მიმართ თბილისიდან ესე იგი მართლა ნიაღვარად მიემართება. იგივე ხაზის გაგრძელება, ანუ არაფერი ახალი ამ მხრივ არ ხდება. საქართველოს ხელისუფლება აგრძელებს ამერიკის შეერთებული შტატების შეურაცხყოფას, აგრძელებს იმ არადემოკრატიულ, ანტიდემოკრატიულ ავტორიტარიზმისკენ მიმავალ ქმედებებს და შესაბამისად ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც ისმის პასუხი. ორივე კონგრესმენი, თქვენს მიერ ნახსენები, კონოლის და გინზინგერის, არიან საქართველოს ძალიან დიდი მეგობრები. ისინი წარმოადგენენ საქართველოს მეგობართა ჯგუფს ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში. მათი ინიციატივით არაერთი რეზოლუცია მიუღია ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესს, სადაც მათ შორის დაგმობილია რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია, გამოხატულია ძალიან მკაფიო მხარდაჭერა საქართველოს თავისუფლების, სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობის, დამოუკიდებლობის მიმართ. ისინი არიან ხშირად აი ძალიან მნიშვნელოვანი რეზოლუციების ინიციატორები ან თანაავტორები, რომელთა ძალიან ხშირად ასევე თავს იწონებს საქართველოს ხელისუფლება და მათ შორის თქვათ იყო ნახსენები ბატონ ივანიშვილის აიმ გამოსვლაში, ძალიან უცნაურ გამოსვლაში, რომელიც მას ჰქონდა წინა შაბათს აიმ უცნაურ ღონისძიებაზე, რომელიც თბილისში თავისუფლების მოედანზე ჩატარდა. ანუ ამ მხრივ არაფერი ახალი არ არის. მე ვფიქრობ, რომ ეს კიდევ გაგრძელდება, იმიტომ რომ როგორც თბილისის გამოხმაურებებიდან ჩანს, ისინი არაპირებენ, რომ ყურად იღონ ჩვენი მთავარი პარტნიორის რჩევები და შეგონებები. მე ველოდები, რომ კიდევ იქნება მსგავსი და ალბათ კიდევ უფრო დამძიმებული განცხადებები. დიახ, ბატონო გია, ერთია კრიტიკა, რომელიც გვესმის და რომელიც წერილის სახით მივიღეთ და მეორეა უკვე გამოხმაურება მთავრობის წარმომადგენლებისგან, როგორ იღებენ, თუ კი იღებენ ისინი კრიტიკას და რა სახის განცხადებებს აკეთებენ და დღეს გაკეთებული განცხადებებიდან რა დავინახეთ ჩვენ, რამდენად არიან ისინი კრიტიკისთვის მზად და რამდენად არიან ისინი მზად, რომ გაიზიარონ კონკრეტული შენიშვნები სხვადასხვა მიმართულებით. რასაც მე ვხედავ საქართველოს ხელისუფლება არის მზად მხოლოდ ერთადერთი რამისთვის, ნებისმიერ ფასად დარჩნენ ხელისუფლებაში შეინარჩუნონ ძალაუფლება. ხანდახან ისინი გვაგონებენ აი რაღაც კუთხეში მომწვდეულ რაღაც არსებას, რომელიც გამომდინარე იქიდან რომ არის ჩიხში, უაზროდ იქნებს ხელებს და ფეხებს. ხო, დაახლოებით რაღაც აი ესეთ მდგომარეობაში არიან. ფაქტია, რომ ეს საერთაშორისო წნეხი საქართველოს ხელისუფლებისა, არა საქართველოს, ხაზი მინდა გაუსვა, არა საქართველოს და ქართველი ხალხის მიმართ, არამედ კონკრეტულად საქართველოს ამ ხელისუფლების მიმართ იზრდება. ეს არ არის მხოლოდ ეს ორი კონგრესმენის უკანასკნელი წერილი იყო, რასაც ახლა განვიხილავთ, თორე თუ გავიხსენებთ ახლა ლიტვის პარლამენტის რეზოლუციას, თუ მოახერხებ და წავიკითხავთ რა იგულისხმება და რა წერია კიდევ სტრიქონებს შორის. ერთია რა წერია, რას კითხულობს სტრიქონებში და მეორე არის რა იგულისხმება კიდევ სტრიქონებს შორის. თუ გავიხსენებთ რა განცხადება გააკეთა ევროპის კავშირმა, თუ გავიხსენებთ აი ახლა იმ დღეს ზუსტად როდესაც
თავისუფლების მოედანზე რაღაც უცნაური ვერ გაიგებთ პანაშვიდი იყო თუ ზეიმი დაარქვეს, ხო? იმავე დღეს საქართველოს შესახებ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მომხსენებლებმა რა განცხადება გააკეთეს მოსამართლეების დანიშნასთან დაკავშირებით. ეს კრიტიკა თუ შეგონებები არ მოდის მხოლოდ ვაშინგტონიდან, მოდის მათ შორის ევროპის კავშირიდან, მათ შორის ევროსაბჭოდან და მათ შორის ჩვენი ევროპელი პარტნიორი სახელმწიფოებიდან. რამდენად არიან მზად კრიტიკისთვის? არა, ისინი არ არიან მზად კრიტიკისთვის, ისინი მზად არიან ნებისმიერ ფასად შეინარჩუნონ ხელისუფლება. ბატონო გია, ჩვენ როცა ვკითხულობდით ამ წერილს, რომელიც კინზინგერისა და კონოლის ინიციატივით მომზადდა, პრინციპში ამ წერილის ირგვლივ არ ვსაუბრობთ, ხოლო ძალიან საინტერესო აქცენტები არის თავად ამ წერილში დასმული, სადაც კონგრესმენები აღნიშნავენ, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს უფლება, რა თქმა უნდა, გამოიყენოს ძალა დემონსტრანტების წინააღმდეგ, თუმცა აქვე ყურადღება მისაქცევ ფაქტად განსაზღვრას იმას, რომ პროპორციულ არჩევნებზე გადასვლის დაპირება და მერე დაპირების არ შესრულება არის მთავარი კრიტიკის საგანი ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან. როგორ ქვეყანა წარმოგვაჩენს საერთაშორისო არენაზე საქართველოს? ერთი მხრივ ხედავთ, რომ NDI-ის ხელმძღვანელობა გვეუბნება, რომ ამ ტიპის კრიტიკა ჩვენთვის ავტორიტარული ქვეყნებისგან დამახასიათებელია და გვიკვირს, როცა დემოკრატიაში ვისმენთ იმავე სახის კრიტიკასო. მეორე მხრივ ხედავთ, რომ ხელისუფლება რაღაცას დაპირდა, ხალხი მოატყუა და მერე ეს ხალხი დაიჭირა. ანუ უცხოეთში ჩვენს დასავლელ პარტნიორებში რა ტიპის ქვეყნა წარმოგვაჩენს მოვლენების მსგავსი განვითარება? რასაკვირველია, NDI არა, მე რამდენადაც მახსოვს აერაის ხელმძღვანელის ინტერვიუ იყო, დიახ. რა ტიპის ქვეყანას ეს, რაც ახლა დღეს რაც ჩვენს ქვეყანას ჭირს, ეს განცხადებები, რომელიც რასაკვირველია მიმართული არის საქართველოს ხელისუფლების მიმართ და არც ერთ შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფოს და ქართველი ხალხის მიმართ, იმიტომ რომ ეს კინზინგერის და კონოლის პრემიერ-მინისტრის მიმართ მიწერილ წერილშიც არის ხაზგასმით, ძალიან ხაზგასმით, თუ ვის აკრიტიკებენ. იქ ხაზგასმულია, რომ ძალაუფლება უნდა მოდიოდეს ხალხისგან, რომ მთავრობა უნდა იყოს არჩეული ხალხისგან და უნდა ემსახურებოდეს ხალხს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს მთელი ამბავი ძალიან აზიანებს საქართველოს როგორც სახელმწიფოს რეპუტაციას. ერთია, რომ ის კრიტიკულია ხელისუფლების მიმართ, მაგრამ მეორეა, რომ ჩვენ როგორც საქართველოს სახელმწიფოს ის უკიდურესად გვაზიანებს. საერთაშორისო არენაზე საქართველოს სახელმწიფო წარმოდგება როგორც ქვეყანა, რომელსაც შეუძლია საკუთარი საერთაშორისო პარტნიორები ასე იოლად ხელის ერთი მოსმით მოატყუოს, რასაც ჩვენ ვიყენებთ ხოლმე ამ სიტყვას და ალბათ აი ყველაზე უფრო გამოსადეგი ამ შემთხვევაში იქნება გადააგდოს უბრალოდ თავისი პარტნიორები. ეს მე უბრალოდ ხა მართლა ისავა, რა ვიცი, 45 წლის ვარ და საქართველოში თუ კი რამე მომხდარა დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან ფოტოგრაფიული რაღაცა იმითი სიზუსტით მახსოვს და არ მახსენდება მსგავსი კრიტიკული შინაარსის წერილი არც ერთი სხვა ხელისუფლების მიმართ. აი, ზვიად გამსახურდიასთან დაკავშირებით იყო, რომ რაღაცა ხო სრულ ჭკუაზე არისო ესეთი ნათქვამი, იყო ვთქვათ შევარდნაძის მიმართ კრიტიკა, ოღონდ ანუ იმ ცნობილი არჩევნების შემდეგ, რასაც შემდეგ ხავერდოვანი რევოლუცია მოყვა, და იყო კრიტიკული და საკმაოდ ბევრი პრეზიდენტ სააკაშვილის ხელისუფლების მიმართ, მაგრამ მსგავსი შინაარსის, ხო, მსგავსი შინაარსის, რომ რომელიმე ესე იგი კონგრესმენს თავის წერილში პრემიერ-მინისტრის მიმართ ეთქვა, რომ ისინი არიან შოკირებული. ყურადღება მიაქციეთ, აი მესამე აბზაცია, მე მგონი, სადაც წერია, რომ ისინი არიან შოკირებული იმ ტყუილით, რომელიც საქართველოს ამჟამინდელმა ხელისუფლებმა პირველ რიგში საკუთარი ხალხის მიმართ, ხოლო შემდეგ საერთაშორისო პარტნიორების მიმართ მოახერხა კონტრაქციების მოწყობაზეც ამახვილებენ ყურადღებას. პირდაპირ არა, ნახეთ როგორ წერია, რომ
მათ მიერ არის ახალისებული, ესე იგი მოძალადეების, მათ მიერ არის ორგანიზებული მოძალადე ჯგუფების მისევა მშვიდობიან დემონსტრანტებზე. თუ გახსოვთ, მანამდე იყო კიდევ რამდენიმე კვირით ადრე იყო კინზინგერის ტვიტი, თუ სწორად მახსოვს, რომელიც ასევე შეიცავდა, მისი განცხადება იყო, რომ ის არა, რომ აი ესე იგი გამოხატვის თავისუფლებაზე, რომ დემონსტრანტებს აქვთ უფლება პროტესტის გამოთქმის, ეს შინაარსი მაშინაც იყო მის განცხადებაში და აქაც არის ეს ხაზგასმული, რომ საქართველოში ხალხს, ადამიანებს, მოქალაქეებს უნდა ჰქონდეთ თავისუფლად საკუთარი აზრის, თუნდაც საპროტესტო აზრის გამოხატვის უფლება. და კიდევ ძალიან ესეთი ძალიან ჩემთვის ძალიან მძიმე ესეთი პასაჟები იყო ამ წერილში პრემიერ-მინისტრის მიმართ, რომ საქართველოს გადაუხვია ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზას. ეს წერი ამ წერილში, აი თუ კარგად წავიკითხავთ ამ წერილში, ეს პირდაპირ ესე იგი პირდაპირ იმ წინადადებაში, რომელიც ნატოს და საქართველოს ევროპულ გზას ეხება, ეს ზუსტად აი შინაარსი პირდაპირ არის მოცემული და ასევე ნათქვამია, რომ მათ უნდა საქართველოს თავისუფალი და დემოკრატიული იმ ესე იგი ევროპული და ევროატლანტიკური კურსის. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს აღარ არის დემოკრატიული, საქართველოს არ არის თავისუფალი და რომ საქართველოს გადაუხია ევროპულ და ევროატლანტიკურ გზას. ეს არის ამ წერილში ესე იგი პირდაპირ ნათქვამი. ბატონო კი, მთავრობის წარმომადგენლებისგან მთავარი მესიჯი რაც იყო, ის ფაქტი, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან მიდის დაუზუსტებელი და ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია ხშირად საქართველოში მიმდინარე ფაქტების შესახებ. მსგავსი განცხადებები როგორ შეიძლება აისახოს ჩვენს ურთიერთობებზე, სამომავლოდ ორი ქვეყნის ურთიერთობებზე? ეს იყო ძალიან ცუდი განცხადება. ამ განცხადებას ჰქონდა ორი ადრესა, ყავდა ორი ადრესატი და ორივე ადრესატის მიმართ იყო უკიდურესად შეურაცხყოფელი. პირველი, ამ განცხადების ადრესატები არიან, როგორც ჩანს, ჩვენი დიპლომატიური მისიები უცხოეთში და დღეს მიმდინარეობს, დაიწყო თბილისში ამბასადორიალი და ძალიან ძალიან ცუდია, ხო, წარმოიდგინეთ, თელ ესე იგი ყველა ჩვენი ელჩი და ჩვენი საკონსულო და დიპლომატიური მისიების წარმომადგენლები ახლა იმყოფებიან თბილისში, რომ შეაჯამონ 2019 წელი და დაგეგმონ 2020 წელი და მათი მიმართულებით ეს ახლა რა გზავნილია, ხო? ინფორმაციის მიმტანები არიან ჩვენი საელჩოებიც, ხო? ანუ გამოდის, რომ ჩვენი ელჩები არ მუშაობენ ზუსტად. სწორად, ჩვენ გვყავს რამდენიმე მართლა ძალიან კარგი ელჩი, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში გვყავს ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო ელჩი და მის მიმართ ასეთი გზავნილის გაშვება ყველაზე უფრო რბილად, რომ ვთქვათ, არის ძალიან ძალიან არასწორი და ყველაზე მთავარი, ხო, ინფორმაციას ამერიკის შეერთებული შტატები იქნება თუ სხვა პარტნიორი სახელმწიფოები იღებენ პირველ რიგში საკუთარი დიპლომატიური მისიებიდან თბილისში. ანუ რა გამოდის, რომ ესე იგი დიპლომატიური მისიები, რომლებიც თბილისში არიან აკრედიტირებული, ეს იქნება შეერთებული შტატების, გერმანიის, საფრანგეთის, იტალიის თუ სხვა სახელმწიფოების, ეს მისიები მათი ელჩების, მათი დიპლომატების პირით არასწორ ინფორმაციას აწვდიან საკუთარ სამინისტროებს. და თქვენ წარმოგიდგენიათ, როგორ უნდა შეხვდნენ, როგორ უნდა იმუშაონ, არა დამოკიდებულება ექნებათ იმ დიპლომატებს, რომლებიც თბილისში მუშაობენ, სხვადასხვა ქვეყნის დიპლომატებს, ჩვენი პარტნიორი ქვეყნის დიპლომატებს, ჩვენი ხელისუფლების მიმართ, როდესაც ისინი მოისმენენ ასეთ წინადადებას, რომ თურმე ისინი არასწორ დამახინჯებულ ინფორმაციას აწვდიან საკუთარ სამინისტროებს და საკუთარ მთავრობებს. რა დამახინჯებულ, მაშინ თვითონ მიაწოდონ ხო უკეთესი ინფორმაცია, არა? თუ არ დავა რომ არ იყოს მაღალი რანგის ვიზიტი ბრიუსელში ან ვაშინგტონში. სულ რამდენიმე დღის თუ რამდენიმე კვირის წინ იმყოფებოდა თავდაცვის მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებში. მიეწოდებინათ მაშინ თვითონ უკეთესი ინფორმაცია. პარლამენტის არაფორმალური სპიკერი, ვინც არის ბატონი კობახიძე, ახლაც იმყოფება ამერიკის შეერთებულ შტატებში, აირაის ოფისიდან დადეს დღეს თუ სწორად მახსოვს ფოტო. მიაწოდონ მაშინ მათ თვითონ უკეთესი ინფორმაცია. საქმე ზუსტად ის არის, რომ მათ აღარ ენდობია, ისინი არიან სრულად გაბანკროტებული, მათ მიმართ დობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებში არ არსებობს. ეს არის ზუსტად პრობლემა. და კიდევ ერთი საკითხი, ხო?
აი, გამოხმაურება იყო პარლამენტის წევრებისგან და მთავრობისგან. ხო, მაგრამ ხომ ყველა მიცის, რომ გადაწყვეტილება პროპორციული არჩევნების ჯერ დაპირებაზე, ხოლო შემდეგ ამ დაპირების უკან წაღებაზე და საქართველოს ხალხის, საქართველოს მოქალაქეების და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების გადაგდებაზე, არც ამ პარლამენტის წევრებს მიუღია და არც მთავრობას. ხომ ყველა მიცის, როგორ ინიშნებიან მთავრობის წევრები და როგორ არიან არჩეული პარლამენტის წევრები. ეს არის მცდელობა და საქართველოს მე არ დაგიმალავ. რამდენიმე დიპლომატმა მე ეს მითხრა, რომ არის ესე იგი აბსოლუტურად შეურაცხყოფელი მცდელობა ბატონ ივანიშვილის მხრიდან, რომ ისინი მოატყუოს დასავლელი პარტნიორები, მოატყუოს პირდაპირ ასეთი წინადადებით მითხრეს. მე მგონი აი სრულიად ნათელი და აი ძალიან ცხადი ამ შემთხვევაში ყველაფერი, ხო? ანუ საქართველოს ხელისუფლებას აქვს მცდელობა მოატყუოს, აი როგორი ვირეშმაკული აბსოლუტურად, აი როგორ გითხრათ, აი თეთრი თუ შავი, როგორ იტყვიან, ხო? აი შავი ძაფი თუ თეთრი ძაფი, ნაკერი თემა, როგორ შეიძლება ასეთი იაფფასიანი ტყუილით, რომლითაც ხო ატყუებს საქართველოს მოქალაქეებს 5 მილიონი ერთსოფელს და აბა იმას ავაშენებ და აბა ამას ავაშენებ და არაფერი გაკეთებული არ არის, კორუფცია დაბრუნდა, კრიმინალი დაბრუნდა, ეკონომიკური უკუსულა გვაქვს და ამასაც აღნიშნავენ ჩვენი უცხოელი პარტნიორები, როგორ შეიძლება ის ტყუილი, რომელიც შეიძლება აჭამო ქართულ ხალხს, აჭამო იმ სახელმწიფოებს, რომლებიც ახლა მრავალსაუკუნოვანი იმის რა ქვია დიპლომატიის და საერთაშორისო პოლიტიკაში ყოფნის მრავალსაუკუნოვანი გამოცდილება აქვს და ისინი მართლა იმის რა ქვია სტრიქონებს შორის გვეუბნებიან მთავარ გზავნილებს, როგორ შეიძლება ესეთი იაფფასიანი ტყუილები ჭამონ ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა და ამ დროს არის ამის მცდელობა. საქართველოს ხელისუფლებას აქვს ნდობა სრულიად დაკარგული. ჩვენმა პარტნიორებმაც იციან, რომ ბუნებრივია მათი წერილის ადრესატი იქნება საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომელიც არის საქართველოს მთავრობის მეთაური. ვერ იქნება ერთი კონკრეტული პარტიის ხელმძღვანელი, ხო, არაფორმალური ლიდერი ამ ქვეყნის. ისინი არაფორმალურ ლიდერს არ მიწერენ. მიწერენ იმას, ვისაც ფორმალურად ეკუთვნის მთავრობის მეთაურობა. ბუნებრივია, რომ ისინი წერენ პრემიერ-მინისტრს, მაგრამ არავის არ აქვს ილუზია იმის, რომ იმის რა ქვია პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატები აჯანყნენ, რომ ისინი ვერ დაარწმუნა ბატონმა ივანიშვილმა. არავის არ აქვს იმის ილუზია, რომ საქართველოს მთავრობის რომელიმე წევრი მისი ხელდასმით არ არის პირდაპირ დანიშნული ამა თუ იმ სამინისტროში. ეს არის ძალიან იაფფასიანი ტყუილის მცდელობა, რომელმაც გაჭრა საქართველოში 2012 წელს, გაჭრა 2016 წელს, არ შეიძლება კიდე გაჭრა 2018-ში იმუშავა, ხო, რაღაცა საპრეზიდენტო არჩევნებზე, მაგრამ ეს არ იმუშავებს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების, ჩვენი საერთაშორისო მეკავშირეების მიმართ. ბატონო გია, ერთი კითხვა მინდა მოვასწრო სანამ დაგემშვიდობებით. რო გავყვეთ ხელისუფლების ლოგიკას, რომელსაც ისინი გვთავაზობენ, რომ ეს მკაცრი განცხადებები, ნუ ახლა ამას ვერ უარყოფ, რომ წერილი, რომელიც ნახეთ, მკაცრია, ხო? ცოტა რბილად რო ვთქვათ, მკაცრია. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე არ მახსოვს, თუ გნებავთ, აი გადაამოწმეთ, მე არ მახსოვს საქართველოს რომელიმე წინა ხელისუფლების მიმართ ასეთი ტიპის, ასეთი მკაცრი შინაარსის, ასეთი კრიტიკული განცხადება რომელიმე ჩვენი პარტნიორის მხრიდან. უნიკალური ამ ხელისუფლების ლოგიკას რო გავუკეთ ბატონო გია და თქვათ, რომ ეს წერილი ეყრდნობა არაზუსტ ინფორმაციას, დაუშვათ მოატყუეს ბატონი კინზინგერი და ბატონი კონოლი. და მათი გადარწმუნება თუ ვერ შეძლო ჩვენმა საგარეო საქმეთა სამინისტრომ, ხელისუფლების ლოგიკითვე, მაშინ საგარეო საქმეთა სამინისტრო მუშაობს სუდად და კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხს რატო არაყენებს? ზუსტად ეს თქვი, ანუ ეს მცდელობა, რომ გადააბრალონ საკუთარი წარუმატებლობა, გადააბრალონ საკუთარი ტყუილი, გადააბრალონ ის, რომ ქვეყანას და ქვეყნის საერთაშორისო რეპუტაცია ასე შეარყიეს, გადააბრალონ ქვეყნის შიგნით წარმოუდგენელი პოლარიზაცია, რომელიც იზრდება, გადააბრალონ სხვებს ის ძალიან სახიფათო სიტუაცია, რომელიც არიელ ადგილას შექმნეს, მათ შორის გადააბრალონ ჩვენს დიპლომატიურ მისიებს, ეს არის ძალიან შეურაცხყოფელი და ძალიან არასწორი. და ამავდროულად კიდევ უფრო უარესია გადააბრალო ეს ყველაფერი იმ უცხოელ დიპლომატებს, რომლებიც მუშაობენ თბილისში და რეგულარულად, სისტემატურად აწვდიან ინფორმაციას საკუთარ საგარეო საქმეთა სამინისტროებს, საკუთარ
მთავრობებს ზუსტად ამასთან გვაქვს საქმე. ეს აი კიდევ უფრო ტრაგიკულ ხდის ამ ყველაფერს. კარგი, თქვათ, ერთხელ მიიღეს არასწორი ინფორმაცია, რამდენჯერ მთელი თვის განმავლობაში არ გავა კვირაში, რომ რამდენიმე ძალიან კრიტიკული განცხადება არ იყოს საქართველოს მიმართულებით. ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც, ევროპის კავშირიდანაც, ევროსაბჭოდან და ევროპის სხვადასხვა ჩვენი ძალიან ერთგული, ძალიან, როგორ გითხრათ, აი ჩვენი ლობისტი ყველაზე უფრო მაგარი მეგობარი სახელმწიფოებიდან, ვინ ვერ გადაამოწმა ინფორმაცია, რამდენჯერ ვერ გადაამოწმეს. კრიტიკის კორიანტელია დამდგარი ასეთ ჩიხში, ასეთ იზოლაციაში, ასეთი კრიტიკის კარცელში არასდროს არ ყოფილვარ. რა არ მომხდარა საქართველოში, მაგრამ ასეთი რამ, აი ესეთი კრიტიკა საერთაშორისო პარტნიორებიდან ჩვენი მიმართულებით არასდროს არ ყოფილა. და ნახეთ ამის პასუხად რას ვიღებთ, ხო? ნახეთ ვის იცავს ხელისუფლება, ნახეთ სიტყვას არ ამბობს ნიკიმ გაფრინდაშვილზე, სიტყვას არ ამბობს, რომ იცით რა, ჩვენ ხო შეიძლება რაღაცა ის ქონდა, ხო სადღაცა შევსთით, იქნება აი ვიმუშაოთ გამოსწორებაზე. არა, პირიქით შეტევაზე არიან გადასული, შეურაცხყოფას უმატებენ, გაკვირვებულები არიან თურმე საიდან წამოვიდა ეს ბატონი კინზიგერი. ერთი თვე არ არის გასული, რაც საქართველოში იყო. იყო ბათუმში, იყო თბილისში, შეხვდა პრემიერ-მინისტრს, თავდაცვის მინისტრს, აგარო ყველა ოფიციალურ პირს ეს კონგრესმენი შეხვდა თბილისში, არ იყო თან მარტო, დელეგაციასთან ერთად იყო. აქედან, ესე იგი, წასული, აქედან დაბრუნებული ამერიკის შეერთებულ შტატებში, იმ პირობით, რომ იქნებოდა პროპორციული არჩევნები, იმ პირობით, რომ საქართველოს ექნებოდა, ესე იგი, წარმოუდგენელი გარღვევა ამ რაღაც დემოკრატიული ტრანზაქციის საკითხი, ხო, პროპორციული სისტემა იქნებოდა გამოსავალი, პროპორციული საარჩევნო სისტემა იქნებოდა გამოსავალი ამ პოლიტიკური პოლარიზაციიდან, დაბალანსდებოდა პოლიტიკური სისტემა, წარმომადგენლობითი დემოკრატია საგრძნობლად გაუმჯობესდებოდა, ხო, ხარისხობრივად, არა, ყველა სოციალურ ჯგუფს ეყოლებოდა თავისი წარმომადგენელი, ნუ ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად იქნებოდა ეს უზრუნველყოფილი. არ მოხდებოდა ის, რომ რაღაცა 20%-იანი რეიტინგის პოლიტიკური ძალა საკონსტიტუციო უმრავლესობას მოიპოვებდა პარლამენტში. აი ეს გაუმჭირვალე პოლიტიკური პროცესი, რომელიც გვაქვს დღეს საქართველოში, დასრულდებოდა და ბოლო მოეღებოდა ამ არაფორმალურ მართველობას და პარლამენტი მართლა დაიბრუნებდა იმ ფუნქციებს, რა ფუნქციებიც მას უნდა ჰქონდეს, და შესაბამისად მთავრობას დაიბრუნებდა აღმასრულებელი ხელისუფლების იმ ფუნქციებს, რაც უნდა ჰქონდეს წარმატებულ კონსოლიდირებულ დემოკრატიაში, რომ ჩვენ გავამტკიცებდი დემოკრატიას, რომ საბოლოო ჯამში მივიდოდით ამ დემოკრატიის კონსოლიდაციამდე, რომელიც ჩვენ გავიღებდა კიდევ უფრო ფართოდ ევროპის კავშირის თუ ნატოს კარებს. ამის ნაცვლად, აბა ნახეთ რა მივიღეთ ახლა. ამის შემდეგ გაკვირვება იმით, რომ ახ საიდან აქვთ ასეთი ინფორმაცია და არასწორი ინფორმაციით იკვებებიან, ეს არის გაფუჭებულ საქმეზე კიდევ შეურაცხყოფების დამატება. ბატონო გია, მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოდი შეიძლება ცოტა ემოციურად ვისაუბრე, მაგრამ ასეთი დალაგებული საუბარი ძრო აღარ არის სამწუხაროდ საქართველოში. არ ვართ ისეთ სიტუაციაში, რომ უფრო ესეთი დელიკატური და დალაგებული საუბარი გქონდეს. მადლობა ბატონო გია, გია ჯაფარიძე. მადლობა მოწვევისთვის. დიპლომატი, საგარეო პოლიტიკის, საერთაშორისო პოლიტიკის მკვლევარი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.